გუშინდელი საგანგებო ვითარების გაგრძელებაზე, როდესაც არ კადრულობს არც ერთი მინისტრი, არც პრემიერ-მინისტრი მისვლას და იქ საუბარს, ეს იმას ნიშნავს, რომ პარლამენტია გარდაცვლილი, არ იცის თავის ფუნქციები, ვერ ასრულებს თავის ფუნქციებს და კიდევ ერთხელ მეუბნები. ლეგიტიმაცია ხალხიდან გაქვს შენ, შენ ახარ არჩეული და შენ ვისაც დაამტკიცებ, ამით გადაცემ მას ლეგიტიმაცია, შენ ხარ ის, ვინც ლეგიტიმაციას აძლევ მთავრობას და არა მთავრობა გაძლევ შენ, და კეთილი უნდა ინებო და უნდა მოთხოვო, მოვიდეს და ახსნას ყველაფერი. ამიტომ არის პარლამენტი პარი და მტრებს ასე მიაგებენ პატივს და მიუაგე პატივი. რა იგი ერგო პატივი პარლამენტის გადაგორებული იგი იმას?